გაგაცნობთ. Კიგი უულავა ძველი თბილისის პოლიციის სამმართველოში დაკითხვაზე იმყოფება. ქალაქის მერს კითხვებს 8 თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაუსვამენ. უულავას დაკითხვაზე იძულებით მიყვანის გადაწყვეტილება გუშინ საქალაქო სასამართლომ მიიღო. მერი პოლიციის შენობაში დღის 3 საათისთვის უნდა მიეყვანა, თუმცა 1 საათის წინ პოლიციაში თავად მივიდა. თემაზე ლევან ჩუგოშვილი მუშაობს. ლევან, რა კომენტარი გააკეთა დედაქალაქის მერმა დაკითხვაზე შესვლამდე? Დედაქალაქის მერი ძველი თბილისის რაიონის პოლიციის სამმართველოში ზუსტად 1 საათის წინ დღის 1 საათისათვის გამოცხადდა, როგორც უგულავა აცხადებს ის გამოძიების კითხვებზე პასუხების გასაცემად. მზად არის და 8 თებერვალს მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დღეს პოლიციის სამმართველოში დეტალურად ისაუბრებს. უგულავა ასევე ამბობს, რომ სამართალდამცავებთან დაინტერესდება იმ თემით, მოხდება თუ არა ამავე თემაზე შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის დაკითხვა. არ იქნება საზოგადოება მრავალი ракурсит гадагებული кадрები ნახა. მგონია რომ გამოსაძებელი უფრო მეტად არის ის ვისაც ჩურჩულებოდა ეს ნაზად ნანა კაკაბაძე და დაიკითხება თუ არა ღარიბაშვილი. მე სიმართლე გითხრათ, ეს საკითხები მაინტერესებს უფრო მეტად გამოძებიდან და იმდენი გამოცდილება მაქვს რომ შევატყობ აპირებენ თუ არა ამ მიმართულებით გამოძიების წარმართვას, დანარჩენი რაც შეკითხვები იქნება იმ შეკითხვებზე უპასუხებ. Мы еще говорим, что угулавас так и твоя идула бит мирланис кадат сквати леба гушин сакала куса самартло миро тумца. Ам гонисте бис катаре ба самарта дамца об сагарда штирда твиня идан кала кисмери. Сакутари не бит камут схода подици самартолоши угулавас трес камут зебис ки тробзе пасухе бис кате мар руате беруат серону библиотека стан мухтар инцидент эптан дака вшире бит маузас. Леван, пирдапир етерши Леван Чугошвили саубробдан, тема чуен шемдгум камошебаши даубрунда.